გამარჯობათ მეგობრებო, ეს შორტი სახელოსნოდან, იმედია იქნება რუბრიკაში გაფორმებული და ეხება საინტერესო ინსტრუმენტებს, რომელიც მე სახელოსნოში მაქვს, არასტანდარტულ ინსტრუმენტებს, რომლებიც კომპლექტებში და არ იყიდება და არის ძალიან გამოსადეგარი გარაჟში, პატარა სახელოსნოში, სახელოსნოში თუ სახლში, თუ მოტოსახლში გიყენიათ, რა თქმა უნდა. კონკრეტულად დღეს ვსაუბრობთ აი ესეთ ინსტრუმენტზე, ეს არის Motion Pro, გამოშვებული სამფეხა სახრახნისი და რისთვის გამოიყენება, შეგვიძლია ვნახოთ ეხლა. აი ამ მოტო ტრიუმფის მაგალითზე, რომელსაც ზეთის ჩასასხმელი, აი ესეთი ხუფი აქვს. ხედავთ, ის დაზიანებულია, იმიტომ რომ მანამდე სავარაუდოდ სახრახნისით, აი ესე ხსნიდნენ და ესეთი ხუფი მოტოებზე ბევრგან გამოიყენება. ვიცოდეთ, რომ არ არის სახრახნისისთვის გაკეთებული, არის ზუსტად აი ამ ჩვენი ინსტრუმენტისთვის, რომელიც ძალიან თავისუფლად ადვილად უშვებს და უჭერს. აი ასე. და ასევე ესეთი ხუფები ძალიან ხშირად გვხდება. შეგვიძლია განვიხილოთ აი ამ Yamaha-ს მაგალითზე, ძრავის გვერდზე ინსპექტირებისთვის, ანუ ფაზის გასასწორებელი ფანჯარა არის აი აქ და იგივე ჩვენი Motion Pro-ს ინსტრუმენტი ძალიან კარგად უშვებს და უჭერს ამ დეტალს და ყველას გირჩევთ არ ღირს ძვირი და დამიჯერეთ ყველა სახელოსნოში საჭირო ინსტრუმენტია. კიდევ ერთხელ Motion Pro 080087.